გამომშვიდობისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს სამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. ტელეკომპანია გურჯაანის ახალი ამბების განმეორებით ნახვა ხვალდილი საათზე შეგეძლებათ. Გარდა ამისა, ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემები და სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com. ასევე Facebook-ის გვერდზე მოგძებნეთ ქართული შრიფტი ტელეკომპანია გურჯაანი გვიყურეთ სირთულეზე, მაგთისაცა და My Video-ზე. Kurtukebita da kudebit shemosili mostavleebi gakotilebze da mkholod dabal klasebshi antebuli ghumeli, ratom shekhdnen naadrev atsiebas moumzadebleebi gurjaanis sajaro skolebshi. Maragi skolebshi sadzrebeli ar khondet shertsebuli, gatvdili albat mkholod imaze rom dabal klasebs eqop. Samzadisi archevnebis meore turistvis saubno komisieebma aktiur rejimshi mushaoba ganaakhles. Komisia srulmzadqopnashia archevnebis chasdarebliat. Razriak მოსახლეობის პასიურობა თუ უნდობლობა, ადგილობრივი თვითმართველობების საქმიანობაში მოქალაქეთა ჩართულობა 20% შეადგენს, რატომ არ იღებს მოსახლეობა აქტიურ მონაწილეობას პროცესში. არაფერს არ ითვალისწინებენ, თავიანთ ჯიბეზე ითვალისწინებენ. არასდროს არ მიმემართია. Ეს მუზეუმი განვითარდება. ნაციონალური მოძრაობის დანაშაული რეჟიმის მამხილებელი მუზეუმი გრემში. Რა გამოფინა ვალერი შოშიაშვილმა, რას მოუწოდებს ის ამომრჩევლებს და რას პასუხობს ნაციონალური მოძრაობა მუზეუმის ავტორს. Unda davirazmot da qvelam ertkhmat unda utkhrat ara natsionalur mozdraobas. Es pirovneba khelisuplebis dakotasasrulobs ro chvens mimart aagoros birzuli kampania. Daqris fakti zemo qaqritshi ojakhuri konfliktis dros sidzem tsolis massivi iaraghi tsxeulis dazianeba miaqena. Eterchi telekompaniya gurjaanis tavari sainformatsio gamoshveba. Kurtukebita da kudebit shemosili mostavleebi gakotilebze da mkholod dabal klasebshi antebuli ghumeli. Naadrev atsiebas gurjaanis munitsipalitetis sajaro skolebis natsili moumzadebeli shekhvda. Mizezebi da ganmartebebi, ratom sheikmna gatpobis problema saganmanatlebdo datsesebulebebshi sakitxs dges Georgi Baganashvili arkvevda. Uamintobas da sitsives gurjaanis zogierti sajaro skola moumzadebeli shekhvda dges nomer meotxe sajaro skolashi ghumeli mkholod pirvelidan mekhute klasis chatvlit ento upros klasebshi ki gakvetilebit si otakhebshi mimdinareobda tu ratom ar daiqires droula tadarigi ramdenime dghit adre skolis direktorma satelevizio komentari ar gaaketa Bavshebi gakvetilebze kurtukebit da kudebit iskhnen Gurjaanis nomer mesame sajaro skolashi tsakats ghumeli dges mkholod ramdenime klasshi ento. Rogorc skolis direktori atskhadebs tsina tslis shemorchenil sheshas ekonomiurat khmaroben. Satpobi merknis akhal maraks ki kviris bolomde miigeben. Sharshan rakhan adre atsivda 4 noembers iqo brzaneba saministros da davizqat 90 tsels cher brzaneba ar musula magra martla zaan atsivda da chven uke aghar davelodet brzanebas da ghumelebi daqebitebshi qela klasshi dga maghal klasebshi dga da ramdenime klassi kha me12 uke aqeneben ghumelebs bavshvebi Da, viqenab sharshandel darchenil sheshebs. Am skolebisgan ganskhovebit meteorologebis mier gavrtselebuli informatsia gaithvalitsinas chumlaqis sajaro skolashi ak mzadeba ramdenime dghis tsin daiqs da dghes qvela saklaso otakhshi ghumeli ento. Chota naadrevat kvestumra zamtari skolis direktsiam qvelaperi izruna imistvis rom bavshvebi tvil garemoshi iqnen qvela saklaso otakhibshi daidga ghumeli shezlebis dagvarat qvela კანდაბთ ბარია ოთახები დღეს პირველად ჩართეს ცენტრალური გათბობა მეორე საჯარო სკოლაში თუ რატომ შეხვდა მომზადებელი უამინდობას გურჯაანის საჯარო სკოლების ნაწილი კითხვაზე საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა ასეთი განმარტება გააკეთა შესაძლებელია შეშისის მარაგი რომელიც ამჟამად არის სკოლებში ჯერ ახალი მარაგი სკოლებში შესაძლებელია არ ქონდეთ შევსებული გათვლილი ალბათ მხოლოდ იმაზე რომ დაბალ კლასებს ეყოფა. გამოთხოვილია სატყეო სააგენტოდან საჯირო საშეშე მერქანი და ეტაპობრივად მაგათად გუშინ ბაკურციხეში შეიტანეს, ვიცი, ჩუმლახში შეიტანეს, ღუმელები იდგა და ახლა ჩემოტანილი შეშის სამუშაოება ხდებოდა. ეტაპობრივად ყველა სკოლაში განხორციელდება იგივე სამუშაო და. მიმდინარე სასწავლო წელს ცენტრალური გათბობით გურჯაანის მუნიციპალიტეტის 8 საჯარო სკოლა ისარგებლებს. როდის დადგავენ სკოლები ღუმელს, ყველა საკლასო ოთახში უცნობია. როგორც რესურს ცენტრში ამბობენ, გათბობის სეზონი ოფიციალურად 10 ნოემბრიდან იწყება.
ნადრევმა აციებამ სხვა პრობლემები შექმნა. Თითოლობის გამო თუშეთის კენ მიმავალი გზა კვლავ ჩაიკეტა. Თუშეთის სოფლებში რამდენიმე დღეა გადაუღებლად თოვს, რის გამოც აბანოს უღელტეხილზე თოვლის საფარი სავარაუდოდ მეტრს აღწევს. Მეტეოროლოგების პროგნოზით თუშეთში ხვალამდე ითოვებს და ჰაერის ტემპერატურა მინუს 6 გრადუსამდე დაეცემა. Kurjani საუბნო საარჩევნო კომისიებმა საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურისთვის მზადება აქტიურად დაიწყეს. Kurjani's ნომერ პირველ საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის გივიქიტოშვილის თქმით, საოლქო საარჩევნო კომისიამ დღეს ამომრჩეულების ბარათები და კედლის სიები გადასცათ. Პარალელურად მუნიციპალიტეტის 51-ვე საარჩევნო უბანზე გადასატანე ყუთის საჭიროების მქონე ამომრჩეულების განცხადებების მიღება და რეგისტრაცია მიმდინარეობს. Am trecut prin dinare obs, barate bis dacharis cheba, cuce bis mihedvit, ojache bis mihedvit, dajgu peba da, dres unda, mohte sam barate bis carda car dari geba, sie bigamo krulia, tu da, am avedros mohteba, utis gadat anazi gans chade bis mihedba, uke sami gans chade ba shemos uliaris. Comisia sulum zat opnashia, arcevne bis chastare bulat. Არჩევნების მეორე ტური კახეთის სულ 5 მაჟორიტალურ ოლქში გაიმართება. ყველგან ერთმანეთს ქართული ოცნებისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატები დაუპირისპირდებიან. Sagarejos 23 majoritaruli olke, Zurab Ciaberashvili, Ertiani Naționaluri Mozdraoba, Roman Muciashvili, Kartuli Otsneba Demokratiuli Sakartvelo, Kurjanis 24 majoritaruli olke, Gheorghe Ghviniashvili, Ertiani Naționaluri Mozdraoba, David Songulashvili, Kartuli Otsneba Demokratiuli Sakartvelo, Lagodehi Qvarlis 26 majoritaruli olke, Guram Kakalashvili, Ertiani Naționaluri Mozdraoba, Guram Maciarashvili, Kartuli Otsneba Demokratiuli Sakartvelo, Telavi Qvarlis 27 majoritaruli Olki, Gheorghe Botkoveli, Ertiani Naționaluri Mozdraoba, Irakli Sesiashvili, Kartuli Otsneba Demokratiuli Sakartvelo, Ahmeta Telavis 28 majoritaruli olki, Shakrot Erterashvili, Ertiani Naționaluri Mozdraoba, Gela Samkharauli, Kartuli Otsneba Demokratiuli Sakartvelo. Თავისუფალი დემოკრატების გურჯაანის რაიონულ ორგანიზაციაში საარჩევნო ოლქებიდან კომისიის წევრების გაწევის ფაქტს აფასებენ. Როგორც აქ აღნიშნავენ, პარტიის გადაწყვეტილება სამართლიანი იყო, რადგან გაწვეული წევრები პარტიის ინტერესებს არ იცავდნენ და სხვების სასარგებლოდ მუშაობდნენ. Თავისუფალი დემოკრატების გურჯაანის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის დავით ჭონიაშვილის ინფორმაციით, არჩევნების მეორე ტურში სხვა რეგიონებისგან განსხვავებით კომისიის წევრები გურჯაანის ყველა უბანზე ეყოლებათ, რადგან მათ მუშაობაში და კომპეტენციაში și dar წმუნებულები არიან. Ყველა ის ადამიანი, ვინც ჩართული იყო პირველ ტურში, ასევე დარჩება მეორე ტურშიც. 50 უბანზე ყავს, 36 უბანზე თავიდანვე არ ყავდა რაღაც ავანტყოფობის გამო ვერ დაესრო, არა ამჯერად მოხდება ეს იქაც ჩაჟდება. Ამიტომ სრულად არის დაკომპლექტებული ჩვენი კომისიები გურჯაანში. Ჩვენ ამორჩევას ერთრამეს ვეთქვით რა. Ყველა ის ხმა რომელიც იქნება მათ მიერ დაფიქსირებული, ჩვენი თავისუფალი დემოკრატების კომისიის წევრები დაიცავენ ბოლომდე. Მონაწილეობენ თუ არა მოქალაქეები ადგილობრივი თვითმართველობების მუშაობასა და გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. Ამის შესახებ გაეროს განვითარების პროგრამა კვლევას აქვეყნებს, სადაც ნათქვამია, რომ მოსახლეობის ჩართულობა დაბალია და ის 20% შეადგენს. Მუნიციპალიტეტის საქმიანობის პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართვის აუცილებლობაზე საუბრობენ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროშიც. რატომ არ იღებს მოსახლეობა აქტიურ მონაწილეობას პროცესში საკითხით ეთერთეთრაძე დაინტერესდა. Ადგილობრივ თვითმართველობებში მოსახლეობის ჩართულობა დაბალია და ის 20% შეადგენს. Ამის შესახებ გაეროს განვითარების პროგრამის კვლევაშია ნათქვამი. Რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილის განცხადებით, თვითმართველობის რეფორმის ფარგლებში აუცილებელია მუნიციპალიტეტის საქმიანობის პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართვა. Მისი შეფასებით რეგიონებში მოქალაქეების მეტი გააქტიურებაა საჭირო. Თვითმართველობის რეფორმის წარმატების მთავარი ინდიკატორი უნდა იყოს ის, რამდენად ანგარიშვალდებული და ეფექტიანი მუნიციპალიტეტები უყოლება ჩვენ. ეს კი წარმოუდგენელია მხოლოდ კანონების მიღებით, ამაში აუცილებელია მოქალაქეების კონკრეტული ჩართულობა. Სწორედ ამიტომ ჩვენ გაეროს განვითარების პროგრამასთან ერთად შევთანხმდით, რომ ისინი მხარს დაუჭერდნენ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს. 31 პროექტი მთელი საქართველოს მასშტაბით იქნა მათ მიერ მხარდაჭერილი.
Sărăș concretul activ obi, romelos gulisvos municipalitetan, oltul de urtiertobas, concretul tematur s-a cheltuit pentru că ușurăbi de picroprom, esicneba s-a cheltuit de ghiar. Curgeanis municipalitatea s-a crebuloșit, s-a dat sturebe rom, tuit martolobis, s-a cmianu bașimo calakebis, ciartul loba de balia, aparatii sub prositinatin, bita de veri, s-a nepsuercert, s-a cheltuit romelis, mosahle obis, mhridani, o inițirebuli, visit kmitisini monați, leoba s-ar spi ucet, istal, că cum a s-a dat canhilua și ireben. Erta deci s-a dat mo calakebis, garcoului națilia. Activurop soplis programis parglepsi gansa khortsielebeli proektebis dagegmoa. Samkhalko sazgadoba ar aris aktiuri, arana iniciativa matis mkhridan. Ar shemosula Gurjanis municipalitetis sakrebuloshi gansakhiloelad. Ასევე ისინი არ არიან ჩართულები მაინც და მაინც არც ბიუჯეტის განხილვაში. Მიზეზი მაინც არის სამქალაქო საზოგადოების არააქტიურობა. Ჩვენ მიერ გამოკითხული რესპონდენტები კი პასიურობის მიზეზებს განმარტავენ. ნაწილი უნდობლობას ასახელებს ისინი ფიქრობენ, რომ მათი ინტერესების გათვალისწინება არ მოხდება. თუმცა რესპონდენტების ნაწილმა აღნიშნა, რომ მათი აქტიურობის შემთხვევაში თვითმმართველობაში მათი ინიციატივებს გაითვალისწინებენ. არაფერს არ ითვალისწინებენ, თავიანთ ჯიბეზე ითვალისწინებენ. ჩვენ ჯავრი არავის არ არის. ზუსტად იმიტომ არ ვიღებ მონაწილეობას. აი რა აზრი აქვს? აი რა აზრი აქვს? Arăpări azri arăuș. Băta adamele surulebi ato botchonile ba aragva copilde ba iserogorci ma se saciroe ba. Atunci unde sucre tavisca cadatcotile bit cuete n-a luat sacos. Israel țueni sașuale biti crede bude sragat să câte bise cadatcera da. Mingoni miar gami dia coșteva și curjanșu tchaurota. Are de măsii toalisine bine. Zogi metotari. Mari s-a cheltuit toaletine, ben. Mari are o saită, dar au azi saită toaletine, ben. Acolo fost tau și. Dacă vă trebuie să toaletine, mi-a undat. Și arăt dus al mimi, Martie. Ar fi ce, și el bugai toaletine, nu? Și el bugai toaletine, ne haru, ce arm cu nie și e ba master a ghitrat. Imat gau toaletine, dar zalea seriozul s-a cheltuit. Pira, dar ce-mi sopelci? Trasa de gagete, smart orihidi. Imis მიუხედავად რომ ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობაში მონაწილეობის მიღება მნიშვნელოვანია მოქალაქეთა დაბალი ჩართულობის პრობლემა არა მარტო კახეთში არამედ საქართველოს სხვა თვითმმართველობებშიც აქტუალურია. Ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებრივი რეჟიმის მამხილებელი მუზეუმი გრემში. ყოფილი კულტურის სახლის შენობაში ბიზნესმენმა და პარტია თოფაძე მრეწველები ჩვენი სამშობლოს მაჟორიტარობის ყოფილმა კანდიდატმა ვალერი შოშიაშვილმა ფოტომასალა გამოფინა და ამ მრჩევლს მოუწოდა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს ხმა არ მისცენ. მუზეუმის გახსნას ნაციონალური მოძრაობა გამოეხმაურა დეტალებით ნინო სამნიეშვილი სიუჟეტი. Ჩვენი უნყოფებით ერთიან ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებრივი რეჟიმის მამხილებელ მუზეუმში. Facebook-ზე დაანონსებული მუზეუმი ვალერი შოშიაშვილმა დღეს გახსნა მრეწველებიდან გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის ყოფილმა კანდიდატმა გრემის ყოფილი კულტურის ცენტრის კედლებზე ნაციონალური მოძრაობის ლიდერების გიორგი ღუნიაშვილის, გიორგი ბოტკოველის და ზურაბ ადეიშვილის სურათები გამოფინა. მათ ქვემოთ გირგულიანის და რობაკიცის ფოტოებიც დაკიდა და აღნიშნა, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებრივი რეჟიმის მამხილებელი მუზეუმი იქნება, სადაც თანდათან ახალ ფოტოებს დაამატებს. ვალერი შოშიაშვილის განცხადებით ნაციონალურმა მოძრაობამ გრემის კულტურის სახლი იძულებით შეაძენინა და ამ მორჩევას მოუწოდა, რომ თელავი ყვარლის და გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატებს ხმა არ მისცენ. Ეს მუზეუმი განვითარდება, აქ შეიქმნება უფრო მეტი ფოტოსურათი, სადაც ადამიანების შესაძლებლობა ექნებათ მოვიდნენ, ნახონ, დაათვალიერონ, რას აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა. კახეთმა უნდა დავირაზმოთ და ყველამ ერთხმად უნდა უთხრათ არანაციონალურ მოძრაობას და ყველაზე დაბალი ხმები უნდა წაიღოს სწორედ კახეთიდან ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ. იქნება ადამიანი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკიდან გასტუმრების ერთ-ერთი მონაწილე იქნება. აი ამ ყველაფერის უკან იდგა გიორგი ბოტკოველი, რომელიც იყო კონსტიტუციური საფრთხოების დეპარტამენტის მაღალი გაშიფრის აგენტი. სწორედ მან მოახდინა ვალერი შოშიაშვილის დასმენა და სწორედ აქედან მოხდა ზეწოლები ვალერი შოშიაშვილზე, რომ აი ეს ნანგრევები ეყიდა 700,000. ვალერი შოშიაშვილის ამ განცხადებას ნაციონალური მოძრაობის თელავი ყვარლის მაჟორიტარობის კანდიდატი გიორგი ბოტკოველი ბოდუას უწოდებს. გიორგი ღუნიაშვილი კი მას ხელისუფლებასთან გარიგებაში ადანაშაულებს. Ეს არის ჩვეულებრივი ბოდვა და ამაზე სერიოზული კომენტარის გაკეთება არ შეიძლება. Ეს ადამიანი არის ჩვეულებრივი დაქირავებული პროვოკატორი, რომელსაც სადაც დაჭირდებათ, იქ გზავნიან, სადაც გაუჭირდებათ, მაგალითად, როცა დაჭირდათ, გაგზავნეს მიხეილ სააკაშვილის სახლში და
იქ მოაწყო რაღაც პროვოკაციები, რა სადაც რამდენს გადაუხდიან, ეს არის პროვოკატორი გამოძახებით. ვალერი შოშიაშვილი 2008 წელს ნაციონალურ მოძრაობასთან გრძნობდა თავს კარგად, 2014 წელს ბურჯანაძისგან ეყრიდა კენჩს, ამარჩევნების წინ მრეწველობის კანდიდატი იყო, თუმცა არჩევნების წინ მოხსნა კანდიდატურად ხელისუფლების სასარგებლოდ. აქედან გამომდინარე, მე მგონი მარტივი გასაგებია თუ ვინს ამბობს დაყვე და მარტივი გასაგებია, რომ ეს პიროვნება ხელისუფლების დაკოთას სასრულოს, რომ ჩვენს მიმართ ააგოროს ბინძური კამპანია. Როდის დაამატებს ამ მუზეუმში ახალ სურათებს, ვალერი შოშიაშვილს არ დაუკონკრეტებია, თუმცა დაანონსა, რომ ახალი გამოფენის პრეზენტაცია კიდევ ექნება. Დაჭრის ფაქტი ზემო კაჭრეთში, ოჯახური კონფლიქტის დროს სიძემ ცოლის მასივი იარაღით კისრის არეში სხეულის დაზიანება მიაყენა. დაშავებული გურჯაანის ჯეოჰოსპიტალშია გადაყვანილი, მისი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურად მძიმეა. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით, ბრალდებული დაკავებულია გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს. Ბაჩნაძიანში 7 ეკლესიასა და 2 კოშკს კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი მიენიჭა. გადაწყვეტილება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ გურჯაანის გამგეობის მიმართვის საფუძველზე მიიღო. გენერალური დირექტორის ბრძანების თანახმად ძეგლის სტატუსი მიენიჭა მამაშაურის, მთავარ ანგელოზის, წმინდა გიორგის ღვთისმშობლის ეკლესიებს, ასევე ეგრეთ წოდებულ გუჯიაურებში მდებარე ეკლესიას, ზურიას საყდარს, ყვავის საყდარს და გვიანდელი შუა საუკუნეების ორ კოშკს. გურჯაანის ძეგლთა დაცვის სპეციალისტის განცხადებით, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის გარშემო მინიმუმ 50 მეტრში არ შეიძლება ისეთი სამუშაობის წარმოება, რაც ძეგლს სიანს მიაყენებს. მისივე თქმით, ძეგლები დაცული იქნება როგორც ფიზიკურად, ასევე იურიდიულად. Ძეგლის სტატუსის მინიჭების მომენტიდან მასე ვრცელდება უკვე ძეგლის სტატუსი, ანუ 50 მეტრის გარშემო მინიმუმ არ შეიძლება ძეგლის გარშემო ისეთი სამუშოების წარმოება, რომელიც ძეგლს ზიანს მიაყენებს. სოფელ ვაცხნაძეში არის ძალიან ბევრი ისტორიული ძეგლები და ასეთი ობიექტების გაძეგლების პროცესი ეტაპობრივად მიმდინარეობს და ჩვენ ყოველ წელს ვაყენებთ ძეგლთა დაცვის სააგენტოს წინაშე მოთხოვნებს და შესაბამისად ეტაპობრივად მიმდინარეობს ობიექტებისათვის ძეგლების სტატუსის მინიჭების თარიღი. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. Ეკონომიკური პროფილის სამინისტროების გაერთიანება არ იგეგმება, თუმცა გარკვეული ცვლილებები არ არის გამორიცხული. პრემიერ-მინისტრი სამთავრობო გუნდში მოსალოდნელ სიახლეებზე საუბრობს. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, საკითხზე სამთავრობო გუნდში კონსულტაციები მიმდინარეობს. ეკონომიკური პროფილის სამინისტროების გაერთიანება არ იგეგმება, ისე ჯობია დავიცადოთ, იმიტომ რომ ეს არჩევნების ეპოპეა უნდა დასრულდეს. შემდგომ იქნება გარკვეული პერიოდი იმისათვის, რომ პარლამენტში წარდგეს უკვე მთავრობა და არ არის გამორიცხული გარკვეული ცვლილებები. რა თქმა უნდა, სამინისტროების მიმართულებითაც ეკონომიკური ბლოკის სამინისტროების შერწყმა არ იგეგმება, თუ ამას კითხულობთ. მაგრამ გარკვეული პატარა ცვლილებები იქნება, გვაგრძელებთ ჩვენ კონსულტაციებს მინისტრთა კაბინეტთან და ამაზე. მსოფლიო ბანკმა ქვეყნებში ბიზნესის კეთების რეიტინგი გამოაქვეყნა, რომლის თანახმადაც საქართველო მსოფლიოში მე-16 პოზიციას იკავებს, რაც გასული წლის მაჩვენებლის 7 პუნქტით გაუმჯობესებაა. გაუმჯობესებულია ბიზნესის დაწყების მაჩვენებელიც 2 პუნქტით, 13 პუნქტიანი წინსვლაა გადასახადების გადახდის ნაწილში. 8 ერთეულით გაუმჯობესებულია საზღვარს მიღმა ვაჭრობა. რაც შეეხება მსოფლიო ბანკის რეიტინგს, ძალიან კარგი მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდა. ფაქტიურად 7 საფეხურით აიწია საქართველომ 23 ადგილიდან მე-16 ადგილზე ბიზნესის კეთების რეიტინგში, მსოფლიო რეიტინგში. ეს არის მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებული რეიტინგი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, ვინაიდან საქართველო შედის წამყვან ქვეყნებში და 7 საფეხურიანი ცვლილება 1 წლის განმავლობაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დადებითი ნახტომი ამ მიმართულებით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი იქნება ნებისმიერი ინვესტორისათვის. ნაცვლად ჩაშენდელი 23 ადგილისა, ჩვენ მე-16 ადგილზე გადავინაცვლეთ. სასიხარულოა ასევე ის ფაქტი, რომ საქართველო იმოწინავე ამ ქვეყანას შორისაა, რომლებმაც საკუთარი მაჩვენებლები გლობალური მასშტაბით მნიშვნელოვნად გაუმჯობესეს. აქვე მოგახსენებთ, რომ 2017 წლის ანგარიშის მიხედვით საქართველო დასახელებულია როგორც რეგიონის ლიდერი ქვეყანა განხორციელებული რეფორმების კუთხით. მსოფლიო ბანკის კვლევა
და ბიზნეს კეთების რეიტინგი, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ საქართველოს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა არის ჯანსაღი, სწორი, გააზრებული, თანმიმდევრული და ის პროგრესი, რომელიც უდავოა სახეზე, ადასტურებს იმას, რომ განვითარების აბსოლუტურად სწორი გზა ინვესტორებისათვის უფრო მიმზიდველი ქვეყანა ხდებით, რაც ძალიან ბევრი კარგი პროცესის დასაწყისი იქნება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა კომერციული მოსყიდვის ფაქტზე შეპესე ჯორჯიან მანგანეზის იურისტი მირიან ბიჭიკაშვილის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცა. საქმეზე ჩატარებული გამოძიები დადგინდა, რომ სანებართო და სალიცენზიო პირობების დარღვევით სამეწარმეო საქმიანობის განხორციელების ფაქტზე გარემოს მიადგა 350 მილიონ ლარზე მეტი ზიანი. ბრალდებულმა ექსპერტიზის მიმდინარეობის პროცესში საექსპერტო დასკვნაში მათთვის სასურველი ყალბი მონაცემების დაფიქსირების მიზნით კომერციული მოსყიდვის გზით ექსპერტიზის განმახორციელებელ პირს გადაცა გარკვეული ოდენობის თანხა. საქმეზე გრძელდება გამოძიება, დაკავებულ სამწლამდე პატიმრობა ემუქრება. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა კომერციული მოსყიდვის ფაქტზე შეპესე ჯორჯიან მანგანეზის იურისტი მირიან ბიჭიკაშვილი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცა. საქმეზე ჩატარებული გამოძიები დადგინდა, რომ სანებართო და სალიცენზიო პირობების დარღვევით სამეწარმეო საქმიანობის განხორციელების ფაქტზე, რითაც გარემოს მიადგა 350 მილიონ ლარზე მეტი ზიანი, უკანონო სამეწარმეო საქმიანობის ბრალდებით პასუხისგებაში მიცემული იქნა იურიდიული პირი შეპესე ჯორჯიან მანგანეზი. აღნიშნულ საქმეზე მიმდინარე სასამართლო განხილვების პროცესში შეპესე ჯორჯიან მანგანეზის მიერ დამატებითი მტკიცებულებების წარმოდგენის მიზნით გრიგოლ წულუკიძის სამთო ინსტიტუტთან გაფორმდა შესაბამისი ხელშეკრულება, რომლის ფარგლებში საექსპერტო ჯგუფის წევრებთან უშუალო ურთიერთობა დაევალა შეპესე ჯორჯიან მანგანეზის იურისტ მირიან ბიჭიკაშვილს. ბრალდებულმა ექსპერტიზის მიმდინარეობის პროცესში საექსპერტო დასკვნაში მისთვის სასურველი ყალბი მონაცემების დაფიქსირების მიზნით კომერციული მოსყიდვის გზით ექსპერტიზის განმახორციელებელ პირს გადასცა გარკვეული ოდენობის თანხა. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 221 მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას სამ წლამდე ვადით. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ევროპარლამენტმა ევროკავშირს მოუწოდა რუსულ გაზზე დამოკიდებულება შეამციროს. ამის შესახებ საუბარია ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციაში. ევროდეპუტატები მოუწოდებენ ევროკომისიას შეამციროს წევრი სახელმწიფოების დამოკიდებულება რუსულ გაზზე გრძელვადიან პერსპექტივაში და არ დაუშვან რუსული გაზსადენის Nord Stream 2-ის მშენებლობა. მანამდე ცნობილი გახდა, რომ ევროკავშირის 8 წევრმა სახელმწიფომ ევროკომისიის თავმჯდომარე კლოდ იუნკერს წერილი გაუგზავნა და Nord Stream 2-ის მშენებლობის გეგმა გააპროტესტა. როგორც დასავლური მედია აღნიშნავს, ამ გასადენით რუსეთი გერმანიაში გაზის მიწოდების მოცულობის გაორმაგებას შეძლებს. წელს ხმელთაშუა ზღვაში თითქმის 4000 მიგრანტი დალტოლვილი დაიღუპა. ამის შესახებ გაეროს ტოლვილთა საკითხებში უმაღლესი კომისრის პრესდივანმა უილიამ სპინდლერმა განაცხადა. მისი ინფორმაციით წელს ხმელთაშუა ზღვით ევროპაში დაახლოებით 328000 მიგრანტი ჩავიდა. აქედან 3740 მათგანი გზაში დაიღუპა. გაეროში აცხადებენ, რომ მაღალი მსხვერპლიანობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კონტრაბანდისტების ქმედებებია, რომლებიც მიგრანტების ევროპაში ჩასაყვანად უსაფრთხო ზომებს არიცავენ. ახლა კი საინტერესო ამბავი, რომელიც პალიტრა ტივიმ გაავრცელა. წარმოგიდგენთ მორიგ ევოლუციას ავიაციაში სახელად ჰოვერბაიკი. ერთგვარი კვადროპტერი, რომელიც აერთიანებს ველოსიპედის სიმარტივესა და ვეთფრენის სიმსუბუქეს. მისი შემქმნელების თქმით, ეს არის პირველი მფრინავი მოტოციკლი და ახალი სიტყვა ტრანსპორტირების ისტორიაში. მისი გამოყენება ბევრი დანიშნულებით შეიძლება, როგორც ამბობენ, ის არამარტო პერსონალური გადაადგილების განახლებული ფორმაა, არამედ მისი გამოყენება თავისუფლად შეიძლება საძიებო და სამაშველო სამუშაოების შესრულების დროს, ასევე მეურნეობასა და პირუტყვის მწყემსვის მობილიზაციის დროს. ამ ეტაპზე ჰოვერბაიკის სატესტო მცირე ზომის დრონია შექმნილი, თუმცა მისი გამომგონებლების გუნდი აქტიურად მუშაობს ადამიანების ზომის პროტოტიპის დამზადებაზე. ახლა კი დღის სხვა ამბები. იცოდით, რომ იპოლიტე ხვიჩია აზერბაიჯანულ ფილმშიცაა გადაღებული. სოციალურ ქსელში გავრცელდა 1963 წელს გადაღებული ფილმიდან მუშტარი
Gil Fragmenti, sadac mtavar rolshi Ipolite Khvichia monatsileobs. Filmis kompozitoria Raup Gajievi, rezhisori Shamil Mahmudbekovi. Чемпионта тасзе Мамука Горгозиза да Леван Чилачава стулони инглисур Сара Сезанс маспинцлобда да 23-31 дамарцхта. Ориве ჩვენებური სასტარტო შემადგენლობაში იყო 55-15 წუთზე ინგლისელებს ლელო ჩილაჩავამ გაუტანა. კლერმონმა კი ექსტერი 35-8 დაამარცხა ფრანგულ გუნდში, კარგად ითამაშა დავით ზირაქიშვილმა, მან მეტოქის პირველ ხაზელებს დიდი უპირატესობით სძლია. Da, ახლა ვნახოთ როგორი ამინდი იქნება ხვალ. Компания Гурджианис ახალი ამბების განმეორებით ნახვა ხვალდილის 10 საათზე შეგეძლებათ. Გარდა ამისა, ტელეკომპანია Гурджианის გადაცემები და სიუჟეტები შეგეძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com. ასევე Facebook-ის გვერდზე მოგვწერთ ქართული შრიფტით ტელეკომპანია Гурджиани. Გვიყურეთ სილქნეთზე, მაგთისაცა და მაი ვიდეოზე. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მე კი მშვიდობა